აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის მინისტრმა აფხაზეთის მეომართა კავშირთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმი ითვალისწინებს აფხაზეთის თემატიკის გააქტიურებას საგანმანათლებლო სივრცეში, ასევე ახალგაზრდებში აფხაზეთის ისტორიის, ეროვნული ფასეულობებისა და გმირების ღვაწლის შესახებ ცნობიერების ამაღლებას, გმირთა სახელების უკვდავყოფას და ამ პროცესებში სხვადასხვა ორგანიზაციის აქტიურ ჩართულობას. მხარეთა კოორდინირებული საქმიანობა ხელს შეუწყობს ახალგაზრდებში იმ ღირებულებების განმტკიცებას, რომლებიც მნიშვნელოვანია საზოგადოების განვითარებისა და მომავალი თაობის მოქალაქეობრივი ცნობიერების ჩამოყალიბებისთვის. გავაფორმეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი აფხაზეთის მეომართა კავშირთან, რომელიც მოიცავს როგორც საგანმანათლებლო, ასევე კულტურულ შემეცნებით ღონისძიებებს, აქტივობებს, რაც საბოლოო ჯამში მიმართულია ახალგაზრდებში, მათ შორის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების და კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებულ სკოლების შესაბამისი ასაკის მოსწავლეებში პატრიოტული სულისკვეთების, სახელმწიფოებრივი აზროვნების გაძლიერება გამავლობას. დღეს ჩვენ აფხაზეთის მეომართა კავშირმა და აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტრომ მოვაწერეთ ხელი მემორანდუმს, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდა თაობის პატრიოტული სულისკვეთების ამაღლების საკითხს. ჩვენი თანამშრომლობა მოიცავს ლექციების გაკვეთილების ჩატარებას ამ თემაზე. მადლობას ვუხდით აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს, რომელიც მყისიერად გამოეხმაურა ჩვენს ინიციატივას. ჩვენი მომავალი თანამშრომლობა დარწმუნებული ვარ შედეგიანი იქნება.